ეს ოჯახი არის მრავალშვილიანი, ღმერთ მადგეგძელო სამრავლოს, რა თქმა უნდა, არის ახვაზეთიდან ტოლულები არიან, აქედან გამომდინარე, ყოველას და მიუხედავად, ღირსეულად ემსახურება ჩვენ სამშობლოს და რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გვერდში დაუდგეთ და მივეხმაროთ ამ დიდი ოჯახის აღზრდაში, რაც არის საქართველოს მომავალი საბოლოო ჯამში. ასევე მინდა ვისარგებლო მომენტით მთელ ჩვენ არტილერიას, თავდაცვის სახელით, რა თქმა უნდა, მოულოცო ეს დღე და იმიტომ რომ როგორც ღირსეულად მსახურობდნენ, ასევე ორმაგად ღირსეულად ემსახურათ მომავალშიც.